This გადაკეტვის საქმეზე სასამართლო პროცესი რამდენიმე წუთში დაიწყება. Ჩვენ მქონდა შესაძლებლობა პროცესის დაწყებამდე გავსაუბრებოდით ამ საქმეზე ბრალდებულ პირებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ახლა ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ყოველდღიურად უფრო მეტი პოლიტიკური პატიმარი იყოს. სწორედ ამიტომ არ აქვთ იმის მოლოდინი, რომ შესაძლოა პირველმა ინსტანციამ და მოსამართლემ ობიექტური გადაწყვეტილება მიიღოს. მე არ დავიწყებ ამ კონკრეტული საქმის განხილვას, ეს თავისთავად აბსურდულია, ისევე როგორც ამ დარბაზში და ამ დარბაზებში ჩატარებული სასამართლოების უდიდესი უმრავლესობა. ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური დევნა ქვეყანაში. გაფორმებულია უკვე დიქტატურა და დიქტატურის სრულად რო შედგეს, ამისათვის რამდენიმე ნაბიჯიღა დაარჩა რეჟიმს. კერძოდ აი მაგალითად რამდენიმე მიკროფონის გაქრობა. ქართულ ოცნებას ეშინია ყველანაირი პროტესტის, რომელიც დღეს მიმდინარეობს ქვეყანაში. Ზუსტად მასზე სტრატეგიული ობიექტად შეიძლება ჩაითვალოს ნებისმიერი ქუჩა თბილისში, იმიტომ რომ არ არის დაკონკრეტებული იქ სად იწყება და სად თავდება მაგისტრალები მაგალითად. რაც შეეხება მოლოდინი არის ერთი, რომ რა თქმა უნდა ამ საქმეზე არ დადგება გამომართლებელი განაჩენი. პირიქით, რა თქმა უნდა ქართული ოცნება ყველაფერს იზავს იმისთვის, რომ დაშინების გზას მიმართოს ისევ და ისევ იყოს ქვეყანაში უფრო მეტი პოლიტიკური პატიმარი. გზის გადაკეტვის საქმეზე საქალაქო სასამართლოში პროცესი რამდენიმე წუთში დაიწყება. როგორც ამ საქმეზე ბრალდებულებს მოვუსმინეთ, ისინი ფიქრობენ, რომ ქართული ოცნება ახლა ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ სამოქალაქო აქტივისტები თუ ის ადამიანები, რომლებიც აქციებზე გამოდიან, დააშინოს. მაყურებელს ვეტყვი, რომ დღევანდელი პროცესი გზის გადაკეტვის საქმეზე არსებითი განხილვით გაიხსნება.